გამარჯობათ, მოგესალმებით. მაღაზია მუზარადი და წერეთლის 77 ნომერში ვიმყოფებით. ეხლა მე მინდა თქვენთან ერთად დავათვალიერო ჰუგლუ რენოვა. აი ასეთი მოდელი, ფასი აქვს 1700 ლარი, არის გაზგადამტენი, მსუბუქი თოფია, ინერციული თოფია. ინერციულია. კი ბატონო, გაზგადამტენი არ არის, ინერციულია. ლულის სიგრძე აქვს 71 სანტიმეტრი. მაგრამ არის სხვა ვერსიები? არის სხვა ვერსიები. მოყვება ძალიან ბევრი აქსესუარები, ეგრეთ წოდებული, ძალიან კარგი ჩასადები მოყვება, არის ძალიან კარგი ხის ფაქტური, დიბჟირიც ხის აქვს, კონდახი ძალიან ლამაზი აქვს. ჩემო ბატონო. თვითონ ეს დაფარული არის ძალიან საინტერესო თანამედროვე ეგრეთ წოდებული საღებავით, რომელიც ძალიან ამტანი არის სხვადასხვა სანადირო საჭიროებისათვის. აი ეს საღებავი თანამედროვეა და ძალიან ისეთ თოფებზე მინახავს. მოკლედ ძალიან მომეწონა ეს თოფი. კალიბრი 12-ია, შესაბამისად. მოყვება ეგრეთ წოდებული ჩოკები, ძალიან კარგი ჩასადები. აი ეს მხარის სხვადასხვა ზომის რეზინაც კი მოყვება. და აი აქ თქვენზე რომ მოირგოთ კონდახი, მოყვება ჩასამატებლები. ზოგს გრძელი აქვს მხარი, ზოგს მოკლე. და იმის და მიხედვით. მოკლედ ძალიან კარგი ვერსიაა, ძალიან მომეწონა და თუ ვინმე დაინტერესდებით, მობრძანდით და შეიძინეთ.